საფრანგეთის გულმოსავლები იყო ფედერალურ ათოსახელური კავშირის საინიციატივო ცენტრში. რათა კიდევ ერთხელ დეტალურად მიიღოთ ინფორმაცია ჩვენს უფროს კასებს, თუ რას ნიშნავს ნატო, თუ რა ვალდებულება და პასუხისმგებლობა გვაქვს საკუთარ თავთან და საზღვრეს უკვე ჩვენ ვართ ასოცირებული წევრები ევროკავშირის და რა მოვალეობაა ხო, ვიყოთ ევროპის ფასოვანი ნაწილი. ჩვენ გვიხარეთ, ჩვენთან განდებოდნენ სხვადასხვა კლასის მოწაფეები, წარმატებული მოსწავლეები და იმედი გვაქვს რომ ეს ურთიერთობა მომავალშიც გაგრძელდება, რაც საინტერესო პროექტი განხორციელდება ერთობლივად.